დღევანდელ დღეს როგორც მოხევებს საქრისტიანოს აქვს ხსენება ღვთისა ღირსისა მამისა იოსებ მოხევისა საკვირველთმოქმედისა. დღეს არის როგორც მოხევეებისთვის ისე საქრისტიანოსთვის ხსენების დღე იოსებ მოხევე საკვირველთმოქმედის. განსაკუთრებულად მოხევები აღნიშნავენ ამას, რომ უდიდესი წმინდანი და მოღვაწე პიროვნება გახლდათ და უმკაცრესი მარხველი და მლოცველი. თავისთავად ამ პირობებს, სადაც ის ცხოვრობდა და მოღვაწეობდა, ლოცვის და მარხვის გარეშე ადამიანი ვერ გაძლებდა და ვერ მოღვაწეობდა. თუ არა ღვთის სიყვარული და მოყვასის სიყვარული. და ამ სიყვარულზე იყო დაფუძნებული იოსებ მოხევე და ყველა ის წმინდანი, ვინც მის დარად აქ მოღვაწეობდნენ. დღევანდელ დღეს კიდევ აღსანიშნავია ის, რომ ეპარქიის დაარსების 10 წლის თავია 2002 წელს სინოდის გადაწყვეტილებით დაარსდა ცალკე ერთეულად სტეფანწმინდისა და ხევის ეპარქია. და დღევანდელ დღეს ულოცავთ როგორც მოხევებს, ისე ქრისტიანებს და ულოცავთ ამ ჩვენთვის დიდ დღესასწაულს და იოსებ მოხევე საკვირველთმოქმედი ფარავდეს ყოველ ქრისტიანს. ჩვენთან არის ერთი. მე ამ დღესასწაულს მივულოცავ ყველა მოხევეს და მთელ საქართველოსაც. მივულოცეთ მოხევებს. ღმერთმა წყალობა, მადლი ამ კუთხეს ისეც ძალიან დიდი აქვს. ჯერ ჩვენი პატრიარქი იმხელა წყალობა ამ კუთხესთვის ძალიან დიდი და მივულოცეთ. ბრავას დაასრულოთ. უფალმა არ მოკლებოდეთ მადლი ამ კუთხეს არასოდეს. გაიხარეთ, თქვენს ბრავას დაესწარით.